ნებისმიერ ქალაქს და რაიონს უნდა კონდეს თავისი განვითარების სტრატეგია და კონცეფცია. ზუსტად იმიტომ, რომ ჩვენ არ ვქმნით განვითარების სტრატეგიას ქალაქების, რაიონების, სოფლების, ამიტომაც გვაქვს უზარმაზარი პრობლემა. ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს მართლა ქვეყანაში რა კუთხით, რომ რაიონები და ქალაქები არ ვითარდება. ფაქტობრივად გვაქვს უმუშევრობის პოლიგონი. აი მაგალითად ეხლა ავიღოთ ქუთაისი, რა და შუმაგას ვამბობ, რომ როგორ შეიძლება, რომ სულ ქუთაისს ჰქონდეს პრობლემა, ძალიან დიდ ინტელექტუალურ პოტენციალს ქმნის ეს ქალაქი და იმის გამო ადამიანები ვერაფერს ვერ აღწევენ ადგილზე, უწევთ ქუთაისის დატოვება და მე ან თბილისში არიან ან საზღვარგარეთ, ეს დიდი პრობლემაა. ანუ იმისთვის, რომ ქალაქი განვითარდეს, რეგიონები განვითარდეს და ქონდეს თანაბრად განვითარებული საქართველო, აუცილებელია, რომ თითოეულ ქალაქს, რაიონს ქონდეს თავისი განვითარების სტრატეგია და კონცეფცია, რაზეც შევთანხმდებით და რასაც ვიტყვით, რომ აი ამას ვაშენებთ. ასე ვაპირებთ და დეპრესიული ზონიდან გამოსვლას, ასე ვაპირებთ მიზიდულობის ცენტრის შექმნას. ჩემთვისაც ქუთაისი განსაკუთრებით საინტერესო და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა იქ მაგატარებული, რა ბებიაჩემი ციკ ცხოვრობს, მთელი ბავშვობა იქ ვიყავი და სულ აი პრობლემებს ვაწყებოდით, რომ თითქოს რაღაცა იყო კორპუსების ქალაქი, დავიწყებული ძველი ქალაქით და მუდმივად პრობლემები, თავსატეხი და მეტი არაფერი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ სტრატეგია აღმოჩენების ფარგლებში დავიწყეთ ფიქრი თანაბრად განვითარებულ რეგიონებზე და პირველი ავიღეთ ქუთაისი, როგორც სიდიდით მეორე ქალაქი საქართველოში, რომელიც წესით უნდა იყოს დასავლეთ საქართველოს განვითარების მთავარი მამოძრავებელი და რომელსაც დიდი პოტენციალი აქვს უბრალოდ ამ მიმართულებით. საერთაშორისო გამოცდილების კვლევა დავიწყეთ. ძალიან საინტერესო იცით რა იყო, რომ ქუთაისში გაიხსნა აეროპორტი და ერთ-ერთი პირველი რეისი ქუთაისიდან დაინიშნა პოლონეთის ქალაქ კატოვიცაში. და უბრალოდ დამაინტერესა, რომ აი რატო ქუთაისი კატოვიცა, რატო არა ქუთაისი ვარშავა მაგალითად. მივწერეთ კატოვიცის მერს, რეგიონის გუბერნატორს, რომ რა ხდება კატოვიცაში ისეთი, რომ პირდაპირ რეისი არის ქუთაისიდან კატოვიცაში. მართლაც 2017 წელს დავაორგანიზეთ ეს ვიზიტი, ჩავედით, შევხვდით მერს, საკრებულო წარმომადგენლებს, გუბერნატორს, რეგიონის ეკონომიკური განვითარების დეპარტამენტს და უცებ აღმოვაჩინეთ, რომ კატოვიცა არის დაახლოებით იგივე ზომის ქალაქი, როგორც არის ქუთაისი. კატოვიცაში უზარმაზარი ეკონომიკური პრობლემები იყო, იმიტომ რომ იყო ინდუსტრიული ეპოქისთვის დამახასიათებელი ქალაქი, სადაც ხალხი მუშაობდა ძირითადად საწარმოებში და შესაბამისად ეს იყო ძირითადად შემოსავლის წყარო. მაშინ როცა საერთაშორისო ბაზარზე შემცირდა ნახშირზე მოთხოვნა, ძალიან დიდ დეპრესიულ ქალაქად იქცა კატოვიცა, სადაც უმუშევრობა, ეკონომიკური პრობლემები და ასე შემდეგ იყო. ვიღაც ჩვენ ადამიანს გაუჩნდა აზრი, რომ უნდა გავაკეთოთ კატოვიცის განვითარების გეგმა, რომლითაც ქალაქში განვითარების ახალ შესაძლებლობებს შევქმნით. ეს ქალაქი, რომელიც ადრე იყო ქარხნების ქალაქი, დღეს ეკონომიკურად არის პოლონეთში ქალაქი და რეგიონი, რომელშიც ყველაზე ნაკლები უმუშევრობა. იმიტომ რომ აბსოლუტურად ახალი კონცეფცია განავითარეს. კატოვიცა გახდა პოლონეთისთვის უზარმაზარი ღონისძიებების, კონფერენციების, ბიზნეს შეხვედრების ცენტრი. პოსტინდუსტრიულ ეპოქაში, მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალაქებმა იპოვონ თავიანთი ფუნქცია და კატოვიცა არის ძალიან კარგი მაგალითი, თუ როგორ იქცა პოსტინდუსტრიული ქალაქი ახალ, კრეატიულ, ინოვაციურ ქალაქად და როგორ შეითავსა მან დამატებით ახალი ფუნქციები. როგორ გააკეთეს ეს? დაიწყეს სრულად ახალი თაობის ინფრასტრუქტურის განვითარება. ეს იყო კონგრესჰოლი, იგივე მუზეუმები, ეს იყო უზარმაზარი ინფრასტრუქტურა შეხვედრებისთვის და დიდი 10000 კაციანი ღონისძიებების ჩატარებისთვის. ეს იყო სიმფონიური ორკესტრის დარბაზი, რომელიც გააკეთეს, ადგილობრივი თვითმართველობა გააძლიერეს. ეს იყო რეგიონალური განვითარების ძალიან ფართომასშტაბიანი გეგმა. და ნახეთ რა მივიღეთ კატოვიცაში. მხოლოდ კონგრესჰოლით, რომელიც მან დააშენეს, სადაც წელიწადში ჩადის 320000 ბიზნეს ტურისტი, რომელიც ხარჯავს 200 ევროს საშუალოდ თითო ადამიანი დღეში. სასტუმრო ინფრასტრუქტურა განვითარდა, ზუსტად ისეთივე აეროპორტი გააშენეს, როგორც ქუთაისში ახალი აეროპორტი. ამიტომაც დაინიშნა თურმე პირდაპირი ფრენა
ქუთაისი კატოვიცა, დღეს კატოვიცა არის მოდელი და მაგალითი მთელი ევროპისთვის, როგორ შეიძლება განავითარო რეგიონი. ამიტომ სწორედ აი ასეთი ტიპის მაგალითების შესავლა გამომდინარე, ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ქუთაისის განვითარების სტრატეგია. ჩვენი კონცეფციით ქუთაისი უნდა გახდეს დასავლეთ საქართველოს განვითარების ცენტრი. ქუთაისმა უნდა შეძლოს სრულად ახალი განვითარების პოტენციალის შემოტანა მთლიანად დასავლეთ საქართველოში. რას ნიშნავს და რა ინიციატივები გვაქვს, რომელმაც უნდა მისცეს ეს ახალი სიცოცხლე მთლიანად დასავლეთ საქართველოს ქუთაისის მეშვეობით? პირველი, ეს არო პარლამენტს ვაბრუნებთ უკან. მეორე, უნდა აშენდეს ქუთაისში 10000 კაცზე გაფრული კონგრესული, ისევე როგორც არის კატოვიცაში, რომ ის გახდეს ძალიან დიდი ბიზნეს ღონისძიებების შეკრების ადგილი, არა საქართველოსთვის მხოლოდ, არამედ მთლიანად რეგიონისთვის, კავკასიისთვის და უფრო გაფართოებული რეგიონისთვის, რომ საქართველომ დაიბნოს რეგიონის, ასე ვთქვათ, შემკრების ლიდერის ფუნქცია. მესამე, ქუთაისში გვინდა გავხსნათ მუზეუმი, რომელსაც დავარქვით ოქროს საწმისი, რომელიც არის დიდი ისტორია მსოფლიო ცივილიზაციისთვის, მაგრამ ეს უნდა იყოს საქართველოს შედატანი მსოფლიო ცივილიზაციაში. დაახლოებით ამ შინაარსის თანამედროვე მუზეუმი, არა უბრალოდ სტატიკური, არამედ ინტერაქტიული, რომელიც ცალკე უზარმაზარ მიზიდულობას შექმნის ქუთაისში. შემდეგი, აუცილებლად გვინდა ქუთაისში გავაკეთოთ IT ქალაქი, ანუ ტექნოლოგიური ქალაქი, სადაც ახალგაზრდებს და უფროსთაობის ადამიანებს ტექნოლოგიებს დაეუფლებიან, უზარმაზარი კორპორაციები გახსნიან საკუთარ წარმომადგენლობას ქუთაისში და იქ ადგილზე შექმნით ისეთ ცოდნაზე დაფუძნებულ ეკონომიკას, რომელზეც ძალიან დიდი მოთხოვნაა ახლა საერთაშორისო ბაზარზე და ამაზე ძალიან კონკრეტული გეგმები გვაქვს. აუცილებლად გვინდა ქუთაისში გავაკეთოთ პროფესიული სწავლების ცენტრი, როგორც თანამედროვე ტექნოლოგიების, ასევე ტრენერთა ტრენინგის ცენტრი, ანუ მასშტაბებლების და ხელოვნების ცენტრი სწორედ ტექნოლოგიების თვალსაზრისით, რომელიც ჩვენთვის პრიორიტეტია ზოგადად საქართველოს განვითარებაში. შემდეგი, სამი ინდუსტრიული პარკი, რომელიც გვინდა რომ გაკეთდეს ქუთაისში და მინდა კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, რა არის ინდუსტრიული პარკი. ინდუსტრიული პარკი, ეს არის ერთმანეთთან გარკვეულ კავშირში და სინქროში მყოფი წარმოებები შესვლა ერთ ტერიტორიაზე. რა შეიძლება იყოს ესეთი ინდუსტრიული პარკები ქუთაისში? მაგალითად, მანქანათმშენებლობის ინდუსტრიული პარკი, რომელსაც გარშემო არა მხოლოდ ავტომობილების, არამედ სხვა ტიპის წარმოებები უნდა მოებას. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ავეჯის ინდუსტრიული პარკი. ანუ შინაარსობრივად ჩვენ დამუშავებული გვაქვს ეს თემები და კონკრეტულად ციფრებს აღარ უნდა წარმოგიდგენთ. და რა თავარია, ქუთაისის ყველა უბანს გვინდა კონდეს რაღაცა კონცეპტუალური დათვლა და ამაზე ქუთაისებთან ერთად უნდა ვიმუშაოთ. ძველი ქალაქი, იქ გამარჯვების რაიონი მაგალითად და ასე ყველა მუნიციპალიტეტს, აი ამ ზონებს რაც არის ქუთაისში, უნდა კონდეს თავისი განვითარების შინაარსი, რომ არა რომელიმე ერთი კონკრეტული წერტილი ქუთაისში, არამედ მთლიანად მთელი ქალაქი თანაბრად ვითარდებოდეს. და კიდევ ერთი, რაც გვინდა, ეს არის ახალი ქუთაისის კონცეფცია, ანუ ახალი ბიზნეს დასახლება, რომელიც უნდა გავაკეთოთ ქუთაისში, რომ სერიოზული კომპანიებმა რეგიონალური ოფისები, არა მარტო საქართველოსზე გაწვლილი ოფისები გახსნან ქუთაისში. მაგრამ თავი რა არის? ჩვენ არ შეიძლება პატარა-პატარა პროექტებით მივახციოთ წარმატებას. ჩვენ გვინდა მეგა ამბიციური პროექტები, რომელიც უნდა შექმნას მიზიდულობის ცენტრი, ინვესტიციებისთვის, სამუშაო ადგილების შექმნისთვის და ასე შემდეგ. მე ერთ რამეში ვარ დარწმუნებული. აი ამ პროგრამის განხორციელების შემთხვევაში ზუსტად 5 წელიწადში ქუთაისი იქნება ნამდვილად განვითარების ცენტრი მთელი დასავლეთ საქართველოსთვის და განვითარების მთავარი მამოძრავებელი. მაგრამ თავი არის რეალიზების დაწყებიდან პირველივე დღეს თითოეული ქუთაისელი და თითოეული საქართველოს მოქალაქე იგრძნობს ეფექტს ამ პროექტის რეალიზების დაწყების, იმიტომ რომ დაწყების დღიდან ეს არის ინვესტიციები, ეს არის მშენებლობები, ეს არის დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც უნდა იყოს აუცილებელი. ქუთაისი სწრაფი მატარებლით უნდა დაუკავშირდეს როგორც თბილისს, ასევე ბათუმს, ზუგდიდს, ყველა რეგიონის ცენტრს, ანუ სწრაფი მატარებელი, რომ მასთან კავშირი მარტივი იყოს ქუთაისის აეროპორტის გაფართოება. რას ნიშნავს ეს? 3 საათიან საფრენ რადიუსზე ყველა დიდ ქალაქთან პირდაპირი რეისი ქუთაისიდან. ეს ნიშნავს უზარმაზარ პოტენციალს ქუთაისის განვითარებისთვის, რაც საბოლოო ჯამში ძალიან დიდ შეკდექს მოქცევს. კიდევ ერთხელ, ჩვენი ყველა პროექტი, რასაც სტრატეგია აღმოჩენებას შევამუშავებთ, არის კომპლექსური პროექტები. აი ხშირად ვამბობ ხოლმე, ჩვენ არა განვითარება გვჭირდება, არამედ გარღვევა გვჭირდება განვითარებაში. არა მშენებლობა გვჭირდება, არამედ აღმშენებლობა გვჭირდება. დიახაც, ჩვენ არა ელისვლა გვჭირდება, არამედ ამბიციური დიდი პროექტები გვჭირდება იმისთვის, რომ აი ეს უკიდეგანო ნიჰილიზმი, რაც არის ქვეყანაში, ერთხელ და სამუდამოდ ჩავობაროთ წარსულს.